გენგეგმას რა შეეხება ჩვენთან შემოვიდა დოკუმენტაცია City Institute-ის მხრიდან და ჩვენი სამსახურები მუშაობენ და უახლოეს მომავალში როცა ვადები ამოიწურება ჩვენ შესაბამის გადაწყვეტილებას მივიღებთ დოკუმენტთან დაკავშირებით. ჩვენ გვაქვს ყველანაირი რესურსი, გვაქვს ადამიანების თვალსაზრისით, ტექნიკის თვალსაზრისით პრობლემა არ არსებობს. თუმცა, რა თქმა უნდა, ეხა იქ მომუშავე ადამიანების ბედიც მე მაღელვებს როგორც დედაქალაქის მერს, შესაბამისად ყველაფერს გავაკეთებ იმისთვის, რომ ის ინსპექტორები, ვინც ამდენი წლის განმავლობაში მუშაობდნენ, მათი გამოცდილება და კვალიფიკაცია იქნეს გამოყენებული და აუცილებლად მივხვდეთ მაგ ადამიანებს.